საქართველოში მოქმედმა ტელეკომპანიებმა კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას 2019 წლის მეოთხე კვარტალის ფინანსური შედეგები უკვე წარუდგინეს. კომისიის ინფორმაციით, ტელემაუწყებლების სარეკლამო შემოსავლებმა 2019 წლის ბოლოს 3 თვეში სულ 22.492.308 ლარი შეადგინა. რეიტინგის სათავეში ტელეკომპანია იმედია, ხოლო რეკლამიდან მიღებული შემოსავლის ყველაზე დიდი კლება ტელეკომპანია რუსთავი 2-ს აქვს. ახალმა მაუწყებელმა მთავარმა არხმა 2019 წლის მეოთხე კვარტალში 2.400.000 ლარის შემოსავალი მიიღო. ტელეკომპანია პირველი სარეკლამო შემოსავალი კი 1.400.000 ლარი იყო. სატელევიზიო სარეკლამო შემოსავლები რეკლამას, სპონსორობას, პროდუქტის განთავსებას, განცხადებებს და ტელეშოპინგს მოიცავს. პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია ადასტურებს, რომ ქუთაისში მდებარე პარლამენტის ყოფილი შენობის გაყიდვა იგეგმება. როგორც პრემიერმა თქვა, შენობის გაყიდვის საკითხზე ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო მუშაობს. ქუთაისი სულ მალე იქნება უზარმაზარი საგანმანათლებლო ცენტრი, რომლის მნიშვნელობაც ქალაქისთვის ბევრად უფრო მეტი იქნება ვიდრე პარლამენტი, თქვა გიორგი გახარიამ. ქუთაისში მდებარე პარლამენტის ყოფილი შენობა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების ინიციატივით 2010-2012 წლებში აშენდა და მისი მშენებლობა 340 მილიონ ლარზე მეტი დაჯდა. ინტერნეტ პროვაიდერების ნაწილში ოფშორშია დარეგისტრირებული და ცალკეულ შემთხვევაში რთულია დაადგინო რეალურად ვინ დგას კონკრეტული კომპანიის უკან, თუ ის იმავდროულად ტელევიზიასაც არ ფლობს. ამას ამბობს საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს კვლევა, რომელიც ფიქსირებული და მობილური ინტერნეტის ბაზარზე არსებული მსხვილი ოპერატორების მფლობელებს და მათ ბიზნეს კავშირებს ეხება. კვლევაში ასევე მიმოხილულია მოსახლეობაში ინტერნეტის გავრცელების და მოხმარების საკითხები, ინტერნეტის პოპულარობის ზრდასთან ერთად მწვავედ დგას ინტერნეტის მომხმარებლების პირადი ინფორმაციის დაცულობის საკითხი. აღნიშნულია კვლევაში დღეს არსებული კანონი მომხმარებელს ფარული მიყურადებისა და თვალთვალისგან სათანადოდ ვერ იცავს ფარული მოსმენის არსებული სისტემის არაკონსტიტუციურად ცნობას მოითხოვს არასამთავრობო სექტორი და მოქალაქეები. საქმე საკონსტიტუციო სასამართლოშია. კორონავირუსის აფეთქება ავიაკომპანიებს დაახლოებით 30 მილიარდი დოლარით აზარალებს. ამის შესახებ ინფორმაციას საერთაშორისო საავიაციო ასოციაცია ავრცელებს. ასოციაცია აცხადებს, რომ წელს ფრენებზე ყველაზე დაბალი მოთხოვნა დაფიქსირდება ბოლო 10 წლეულის განმავლობაში. ზარალის დიდი წილი ჩინურ და აზიურ ავიაკომპანიებზე მოდის, რომლებსაც აეკრძალათ მიმოსვლა გამკაცრებული უსაფრთხოების ნორმების გამო. აზიის რეგიონში ავიაკომპანიების ზარალი დაახლოებით 27 მილიარდ 800 მილიონი ამერიკული დოლარია 2020 წელს, ხოლო აზიის ფარგლებს გარეთ 1,5 მილიარდი ამერიკული დოლარი. აიატა აღნიშნავს, რომ ავიაკომპანიებს რთული გადაწყვეტილებების მიღება უწევთ, ხარჯების შესამცირებლად ხშირ შემთხვევაში მათ რეისების გაუქმებაც უხდებათ. სამინისტრომ ეს ჩვენივრად იცის, იმიტომ რომ მოგწერეთო რამდენი არისო ჰონორარიო და ჩვენ დაუწერეთ, რომ 1000 ლარიდან 4000 ლარის. რა იყო მათგან პასუხი? არაფერი. ჯერჯერობით არა, მაგრამ როცა უნდათ ალბათ დედას გვიტირები. კლინიკა გულის დამფუძნებელი ანზორმელია ამას ჯანდაცვის სამინისტროსგან ელოდება. ამბობს, რომ არც ახლა არიან კარგ დღეში, თუმცა მადლობას უხდის გიორგი გახარიას, რომელმაც დაპირება შეასრულა და 520 დადგენილებით კარდიოქირურგიაში რიგ მომსახურებაზე შემცირებული ტარიფების კომპენსირების მიზნით ექიმებს ჰონორარების მიღების უფლება მისცა. 12,000 ლარზე ნაკლები არავითარ შემთხვევაში არ ჯდება. ამიტომ ჩვენ ეს ჰონორარის ახალი ტარიფით არა, ისე 8500-ია. 8500 მინუს 4000 მე გავჩერდები, ვერ გავაკეთებ, ხომ მართლა 4000 ამატებს პაციენტი ამატებს 4000. ძალიან მადლობელი ვარ პრემიერ-მინისტრის გულახდილად მითხრა და რაც ჩემპირდა ჰონორარზე, იმის უფლება მოგცა და ეხლა არა აქვთ ფული და მოკალი. 520 დადგენილების პირობებში, რომ კლინიკა გულში ამ გზით და პრემიერის ნებართვით იპოვეს გამოსავალი ძალიან კარგად იცის ჯანდაცვის მინისტრმაც. ამბობს, რომ ეს არ მოსწონს, მაგრამ როგორც ჩანს, ჯერ სხვა საქმეები აქვს მოსაგვარებელი. პაციენტი 4000 ლარსაც და 8000 ლარსაც ამატებდა ადრეც და ამატებს ეხლაც. ეს არ მოგწონდა არც ადრე, არ მოგწონს არც ეხლა. რას აპირებთ? იცით რა არის ეს? ჯიბიდან გადახდის შემცირება თუ ამ მიზანი ასე სწორად მივალთ? ჯერ პირველი ამოცანა არის დადგინდეს ხარისხთან შესაბამისი ფასი.
ხარისთან შესაბამისი ფასის დადგენის შემდეგ მივიღებთ შემდეგ გადაწყვეტილებებს უკვე და გატარდება გარკვეული ღონისძიებები. მაგრამ პაციენტის უფლებები იქნება აუცილებლად დაცული. კლინიკებთან მეტი კითხვა გაგიჩნდეთ ამ მიმართულებით თუ რას არა, კითხვები საკმარისი გვაქვს. უბრალოდ ჯერ საჭირო არის რომ ამ საკმარის კითხვებზე გაეცეს საკმარისი პასუხები. არანაკლები კითხვები აქვთ თავად კლინიკების მენეჯერებს და ექიმებს ჯანდაცვის სამინისტროსთან. თბილისის გულის ცენტრის გენერალური დირექტორი გვიყვება, რომ 520 დადგენილების ამოქმედების შემდეგ გულის ცენტრში გეგმიურ ოპერაციებს აღარ ატარებენ. არჩილ ჩუხრუკიძის შეფასებით საყოველთაო ჯანდაცვის საბჭოს და თემატური ჯგუფების შეხვედრებს ეფექტი არ აქვს, რადგან სამი თვე გადის და ჯანდაცვის სამინისტრო არაფერს ცვლის. მომავალში ჩვენ ველოდებით უკვე ხარისხის მკვეთრად დაქვეითებას და საერთოდ დარგის უკუღ განვითარებას, მე გვიშვენებთ თქვი ალბათ 90-იან წლებში დავბრუნდებით, როცა ელემენტარულ დონეზე ვიქნებით, რომ არც ერთი რთული ოპერაცია, არც ერთი რთული ჩარევა, არც ერთი მაღალ ტექნოლოგიური ჩარევა ყველა შეუძლებელი იქნება. მე მაინც იმედი მაქვს, რომ საღი აზრი გაიმარჯვეს და პრემიერის შეპირება, მაინც შეპირება არ დარჩება და მან დავალება მისცა ჯანდაცვის სამინისტროს, რომ სასწრაფოდ გამოესწორებინათ. მესმის სასწრაფოდ ვერ მოხერხდა. ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ეს ყველაფერი გაგრძელდება და ისევ სამუშაო რეჟიმში გადავა, თუმცა ისიც გულდასაწყვეტია, რომ 3 თვის განმავლობაში სურვილის შემთხვევაში ამის გამოსწორება შეიძლებოდა. ასე ფიქრობს ანესთეზიოლოგიის და კრიტიკული მედიცინის ასოციაციის დამფუძნებელიც. თუმცა ვახტანგ კალოიანი უფრო პესიმისტურადაა განწყობილი, რადგან მისი თქმით 3 თვის განმავლობაში ჯანდაცვის სამინისტრომ სამედიცინო სექტორის მხრიდან შეთავაზებული ყველა წინადადება უარყო. ანუ არის ძალიან მრავალმხრივი ბჭყალებში საინტერესო და არაეფექტური ჯგუფების მასიური და საინტერესო ხანგრძლივი შეხვედრები. რეალურად მარგი ქმედების კოეფიციენტი ჯერჯერობით 0-ია. პირადად ჩემაში დავეშტილება, რომ რაც მეთხას იქნება, მით უკეთესი. და სამინისტროსთვის, თორე დარგისთვის, რა თქმა უნდა, დრამატული ვითარება არის და ჩვენი აზრით გაზაფხულის ბოლოს ეს კიდევ უფრო დამძიმდება. დღეს მაინც ჯერჯერობით კლინიკებს აქვთ გარკვეული რესურსი შემორჩენილი, ამითი ახერხებენ ვითარების დაბალანსებას, თუმცა ეს რესურსი, რა თქმა უნდა, იწურება. ფაქტია, რთული აიპოვო კლინიკა ან ექიმი ან ჯანდაცვის სპეციალისტი, რომელიც 520 დადგენილებას დადებითად აფასებს, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ ჯანდაცვის სამინისტრო სამედიცინო ინდუსტრიის ხმა არ ესმის. უბრალოდ ესმის, მაგრამ ეკატერინე ტიკარაძეს არ სჯერა, რომ ახალი ტარიფებით მუშაობა შეუძლებელია. ვერ გვარწმუნებენ ამაში. რა გჭირდებათ რომ დაიჯეროთ? მეტი მტკიცებულება გვჭირდება ჩვენ ამისათვის, იმიტომ რომ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვაზე და ეს არის საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობა. ამასობაში კი პრემიერის ანგარიშზე კიდევ ერთი წაუკითხავი წერილი დაგროვდა. კარდიოლოგთა ასოციაცია, ოფთალმოლოგთა ასოციაცია, ქირურგთა ასოციაცია, ეს მცირე ნაწილია იმ 37 ასოციაციიდან, რომელმაც დღეს საქართველოს მთავრობას მორიგი წერილი გაუგზავნა. მათი მთავარი მოთხოვნაა საკითხი დაუბრუნდეს განხილვას, ხოლო იქამდე შეჩერდეს 520 დადგენილების მოქმედება. წერტილი. სომხეთის სტატისტიკის ეროვნული კომიტეტის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით 2019 წელს სომხეთის მთლიანი შიდა პროდუქტის რეალურმა ზრდამ 7,6% შეადგინა, რაც სამხრეთ კავკასიის რეგიონში გასული წლის ზრდის მაქსიმალური მაჩვენებელია. ცალკეული სექტორების მიხედვით სომხეთის ეკონომიკური ზრდა ასეთია: სამთო მოპოვებითი სექტორი 21%-იანი ზრდა, გადამამუშავებელი მრეწველობა 12%-იანი ზრდა, ვაჭრობის ზრდა 9,3%, კომუნიკაციები და კავშირგაბმულობა 11%-იანი ზრდა, საფინანსო სექტორი ზრდა 22%, ოპერაციები უძრავი ქონებით ზრდა 5,7%, ჯანდაცვის სექტორი 9,8%-ით გაიზარდა. შედარებისთვის საქართველოს ეკონომიკურმა ზრდამ 2019 წელს 5,2% შეადგინა. როგორც ეკონომისტი გიპასუხებთ, რომ სახელმწიფო არ შეიძლება კარგი მენეჯერი იყოს, ასე პასუხობს საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი სოსოფ ხაკაძე ჩვენთან ინტერვიუში კითხვას, ვინ უფრო კარგი მენეჯერია სამედიცინო სექტორში. BAG-ის პრეზიდენტი კლინიკების მართვის თემაზე საუბარში აღნიშნავს, რომ საავადმყოფოები და კლინიკებიც კერძო კომპანიების მიერ უნდა იმართებოდნენ. სოსოფ ხაკაძე ფიქრობს, რომ შესაძლოა სახელმწიფო რისკებს იმ პრეისტორიიდან გამომდინარე ხედავს, რაც ამ მიმართულებით ქვეყანაში იყო, თუმცა აღნიშნავს, რომ მაშინ არც სადაზღვეო ინდუსტრია იყო იმ სიმაღლეზე და არც კლინიკებსა და საავადმყოფოებში იყო ის მომსახურების კულტურა და სერვისი, რაც დღეს არის. როგორც ეკონომისტი გიპასუხებთ, რომ სახელმწიფო არ შეიძლება იყოს კარგი მენეჯერი და სახელმწიფო არც ერთ ქვეყანაში ეს პრეცედენტი არ არის. გარდამავალ ეტაპზე შეიძლება თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე, მაგრამ სახელმწიფო არ არის უფრო კარგი მენეჯერი ვიდრე კერძო სექტორი და ეს არის
ასევე აქსიომატური ჭეშმარიტება და ამაზე მთელი სოფლიო არის შეთანხმებული, ხო? ეხლა რაც შეეხება ამ ინდუსტრიას. ვფიქრობთ, რომ თანდათანობით ნაბიჯ-ნაბიჯ კერძო სადაზღვევო ინდუსტრიამ უნდა ჩაანაცვლოს დღეს არსებული საყოველთაო დაზღვევის სისტემა. ამ დროს პირველი რომ სახელმწიფო შეძლებს ბიუჯეტის აღსრების შემცირებას, სასიგნებლების შემცირება ამ კუთხით და ასევე როგორც დასაწყისში ვახსენე, კერძო სექტორი უფრო ეფექტურად შეძლებს სამეურნეო საქმიანობის განხორციელებას და ეს არის კერძო ბიზნესი, აქ არსებობს ძალიან კარგი პრაქტიკები მსოფლიოსი და კერძო ბიზნესი დარწმუნებული ვარ, რომ უფრო მეტად ეფექტურად შეძლებს ამ სექტორის ხელმძღვანელობას და გაწყობას და შრომის ნაყოფიერებაც უფრო მაღალი იქნება და ასე შემდეგ. რაც შეეხება თვითონ იმას, რომ სახელმწიფოს რა როლი უნდა ჰქონდეს, სახელმწიფოს ექნება განსაკუთრებული როლი ამ ინდუსტრიისთვის. ის არის რეგულატორი, ის დაადგენს თამაშის წესებს, ეს იქნება სადაზღვევო პირობები, ფასების დონე და ასე შემდეგ. და ის ოპერატორები, კერძო კომპანიების სახით, რომლებიც ინტეგრირებულები იქნებიან ჯანდაცვის სფეროში, უნებრივია იმოქმედებენ იმ თამაშის წესებით, რომელსაც დაადგენს სახელმწიფო და მერე სახელმწიფო გააკეთებს ამ თამაშის წესების მუდმივ მონიტორინგს, ამიტომ სახელმწიფოს ადგილი ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ ის რომ უნდა იყოს კერძო სადაზღვევო სისტემა, ის რომ კლინიკები და საავადმყოფოებიც უნდა იყოს კერძო მეწარმეების ხელში და ისინი უფრო კარგად მართავენ ვიდრე სახელმწიფო არის, შეიძლება ახლა რაღაც გამორჩეული შემთხვევა იყოს, რომ ერთი კონკრეტული საავადმყოფო სახელმწიფოს ხელში დარჩეს, არ ვიცი, ესეც კითხვის ნიშანი შეიძლება აქაც დაისვას, მაგრამ ფაქტია, რომ კერძო სექტორი თანდათანობით მე ისე ვფიქრობ, რომ ეს ნაბიჯ-ნაბიჯ მოხდება, უფრო კარგად შეძლებს ამ ინფრასტრუქტურის მართვას და ეს უფრო მეც იკეთებს მგულტანს ჩვენს ქვეყანას. ასევე აქ შეიძლება ერთი რისკი არსებობდეს და ამას სახელმწიფო სწორად ხედავს, რომ ცოტა ცუდი პრეისტორია ამ მოდელის არსებობის. ეს ძალიან კარგად გვესმის, ჩვენ ძალიან ობიექტურად ვცდილობთ ყოველთვის რომ ვისაუბროთ, მაგრამ იცით რა არის, მაშინ არც სადაზღვევო ინდუსტრია იყო იმ სიმაღლეზე, როგორც ისინი დღეს არიან და არც კლინიკებში და საავადმყოფოებში იყო მომსახურების კულტურა და სერვისი მაღალი და სპექტრი მომსახურების ფართო არ იყო. მაგრამ დღეს უკვე ეს კომპანიები ჩვენი წევრებიც არიან რამოდენიმე, დღეს ვფიქრობ, რომ სადაზღვევო ინდუსტრია სხვა ადგილზე დგას, უფრო მეტად განვითარებულები არიან, ასევე უფრო მეტად განვითარებულები არიან როგორც კლინიკები, ასევე საავადმყოფოები და სწორედ იმ ცუდი გამოცდილებით და იმ ახალი გამოცდილებით, რაც ამ წლების განმავლობაში მათ დაუბრუნდათ, ვფიქრობ, ისინი რაღაც კარგი მოდელის შექმნას შეძლებენ და დარწმუნებული ვარ, რომ მართვის კულტურა განსხვავებული იქნება და დღეს ამ რეფორმის განხორციელება შეიძლება. კარდიოლოგიური კლინიკები მთავრობისთვის გასაგზავნად ახალ წერილს ამზადებენ. ამის შესახებ ანალიტიკის ეთერში კარდიოქირურგთა ასოციაციის პრეზიდენტმა სულხან ლომინაძემ განაცხადა, 37 სამედიცინო ასოციაცია 520 დადგენილებასთან დაკავშირებით პრემიერს და მთავრობას წერილით მიმართავს. ასოციაციები კვლავ აცხადებენ, რომ 520 დადგენილება უნდა შეჩერდეს. ერთი წერილი მომზადდა საქართველოს ასოციაციების გაერთიანების სახელით, რომელსაც აწერს 37 დარგობრივი ასოციაცია ხელს, სადაც იგივე მოთხოვნაა და რაც იყო მანამდე ღია წერილში, რომ მაქსიმალურად თუ შესაძლებელია უნდა მოხდეს ამ 520 დადგენილების შეჩერება და ყველა დარგობრივ ასოციაციასთან მოხდეს კონსულტაციები, რომ ეს ეფექტი, რაც დღეს კარდიოქირურგიაშია, ინვაზიურ კარდიოლოგიაშია, რეანიმაციაშია, რითმოლოგიაშია, რომ არ მიიღოს სხვა დარგებმა, ეს არის ამ ასოციაციების გაერთიანების წერილი და მოთხოვნა. ახალი წერილი არსებობს და თუ პირველს 26 კლინიკა აწერდა ხელს, დღეს მივიღეთ წერილი, სადაც დარგობრივი ასოციაციები არიან, ანუ უნდა ვივარაუდოთ, რომ ბევრად მეტია. რასაკვირველია, აქ არ არის საუბარი კლინიკაზე და არ არის საუბარი ორგანიზაციაზე კერძოდ. აქ არის საუბარი დარგებზე, რომელსაც სექტორის ხმაზე, რომელსაც შეეხება ხვალზე ნებისმიერი ეს 520 დადგენილება. მეორე წერილიც იწერება კლინიკების სახელით. კიდევ დამატებით. ეს არის ასოციაციების, დარგობრივი ასოციაციები და ეხლა ცალკე კლინიკები. საინტერესოა მანდ თუ გაიზრდება უკვე კლინიკების. მე ვფიქრობ, რომ ბევრად გაზრდილი იქნება.
დრონების მეშვეობით Google ინტერნეტის მიწოდებას მთელი მსოფლიოს მასშტაბით გეგმავს. CNN-ის ინფორმაციით უკვე წლებია, რაც Google და Facebook-ი მუშაობენ გეგმაზე, რომლის მეშვეობითაც ისინი ინტერნეტს მთელ მსოფლიოს მიაწვდიან. სრულმა კომპანიებმა გადაწყვიტეს ამისთვის სტარტაპ Spooky Action-ის შემქმნელის რაულ ტივარის იდეა განახორციელონ, რომლის მიხედვითაც ინტერნეტის მიწოდება დრონების მეშვეობითაცაა შესაძლებელი. გამოცემა FDA Intelligence-მა, რომელიც ინვესტიციებისა და ეკონომიკის განვითარების სფეროში მუშაობს, ევროპის მომავლის ქალაქებისა და რეგიონების 2020-2021 წლების რეიტინგი გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც ევროპის მომავლის მნიშვნელოვანი ქალაქების სიაში პირველ ადგილზე თბილისი მოხვდა. რეიტინგის შედგენისას ავტორებმა ევროპის მასშტაბით 505 ლოკაცია შეისწავლეს. შეფასება 5 კატეგორიას მოიცავს. ესენია: ეკონომიკური პოტენციალი, ადამიანური კაპიტალი და ცხოვრების წესი, ხარჯთეფექტურობა, დაკავშირებულობა და ხელსაყრელი ბიზნეს გარემო. საქართველოს დედაქალაქი ხარჯთეფექტურობით ლიდერობს. ამავე კატეგორიაში საუკეთესო ხუთეულშია მინსკი, სოფია, ბუქარესტი და კიევი. ამასთან ერთად თბილისი მესამე ადგილზეა ევროპის მომავლის მცირე რეგიონების რეიტინგშიც. ამ შემთხვევაში თბილისი ხარჯთეფექტურობის კატეგორიაში პირველ სამეულშია. თბილისთან ერთად ხუთეულში არის რუსეს ოლქი ბულგარეთში, სკოპიეს რეგიონი მაკედონიაში და ბურგასი ბულგარეთში. ევროპის მომავლის მნიშვნელოვანი ქალაქების საუკეთესო ნომინანტებს შორის სხვა კატეგორიებში არიან ასევე ისეთი ქალაქები, როგორებიცაა ლონდონი, პარიზი, ვარშავა, მადრიდი, ამსტერდამი და დუბლინი. წელიწადში და 6 თვეში აქ აშენდება 582 ბინა, რომელიც იქნება თქვენი, იქნება ამ ბავშვების და რომლებმაც თქვენ საქართველოს მოქალაქეებს უნდა მოგცეთ საშუალება, რომ ყოველდღე იცხოვროთ ღირსეულად და გაზარდოთ ღირსეული შვილები. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ ბათუმში ოცნების ქალაქის მშენებლობის გახსნაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. პრემიერის თქმით 2021 წელს აქ დაიწყება ახალი სკოლის მშენებლობა. პრემიერის განცხადებით შესაბამისი გადაწყვეტილება განათლების სამინისტროში უკვე მიღებულია. ზუსტად დღეს ჩვენ აქ მოვახდინეთ კაფსულის ჩაგდება აი ამ გოგომ თამთამ გააკეთა ეს აქ აშენდება წელიწადსა და 6 თვეში 582 ბინა, რომელიც აი ამ უაღრესად მძიმე სოციალურ გარემოს, რომელიც ტვირთადაც აწევს აჭარას, ბათუმს და საქართველოს, გახდის სრულიად განახლებულ სოციალურად პასუხისმგებლიანი სახელმწიფოს მიერ გადადგმული ნაბიჯის შემდგომ სრულიად ახალ გარემოს, რომელიც ღირსეული ცხოვრების ყოველდღიური საშუალებას მისცემს აი ამ ბავშვებს. ეს არის ის პასუხისმგებლობა და ის ვალდებულება, რომელიც ქვეყანას, როგორც საქართველოს მთავრობას, ასევე აჭარის მთავრობას გააჩნია და რომელსაც ჩვენ შევასრულებთ. სტოკჰოლმში არასამთავრობო ორგანიზაცია SIDA-ს ორგანიზებით მდგრადი განვითარების მიზნების თემაზე სასწავლო ტური გაიმართა, რომელშიც საქართველოს მთავრობის და მერიის მაღალჩინოსნები, ბიზნესი და მედია იღებდა მონაწილეობას. რიჩარდ ფრომი, შვედეთის ეკონომიკური და რეგიონული ზრდის სააგენტოს წარმომადგენელი, ამ ტურის ფარგლებში ჩავწერეთ. ფრომი ამბობს, რომ დღეს ბიზნესის წარმოება ეკომეგობრულ ღირებულებებზე იმაზე მეტად დგას ვიდრე ადრე. ყველაზე თვალსაჩინო მაგალითად კი მდგრადი განვითარების ერთი მიზანი მოჰყავს, რომელიც ძალიან მოთხოვნადია შვედეთში, ქალთა ეკონომიკური ჩართულობა და მათი ეკონომიკური გაძლიერება. გენდერული თანასწორობა მნიშვნელოვანი ღირებულებაა ჩვენთვის. არის სექტორები, სადაც ვცდილობთ ჩვენი გრანტებით წავახალისოთ ქალების ჩართულობა. თუმცა ისეთი სექტორებიც არის, სადაც ქალებს დასაქმების ინტერესი პროაქტიულად აქვთ. აქვე უნდა ვთქვა ისიც, რომ ქალების დასაქმებას პრაქტიკული მნიშვნელობაც აქვს. ჩვენი დაკვირვებით ისინი როგორც წესი ნაკლებად რისკიანები არიან, რაც ძალიან სასარგებლოა ზოგიერთი ტიპის საქმიანობისთვის. სხვათა შორის მსგავსი გრანტებით ქართულ და მცირე საშუალო ზომის კომპანიებსაც შეუძლიათ სარგებლობა. გრანტის სპეციფიკიდან გამომდინარე, სხვადასხვა მოთხოვნები შეიძლება იყოს, მაგრამ ძირითადი მაინც ის არის, რომ მცირე და საშუალო სეგმენტს უნდა მიეკუთვნებოდეს კომპანია, სულ მცირე 3 წლიანი გამოცდილება უნდა ჰქონდეს, ფინანსურად ჯანსაღი და გამართული უნდა იყოს. უნდა ჰქონდეთ პროდუქტი, რომლის ჩვენებასაც ჩვენთვის შეძლებენ და რომელსაც უკვე ყიდიან ბაზარზე. ჩვენ არ ვაფინანსებთ სტარტაპებს, ვაფინანსებთ მათ, ვისაც უკვე შემოსავალი აქვს და ფეხზე დგანან.